ეპოქასა თაობას ყავს მინიმუმ ერთი ისეთი წარმომადგენელი, რომლის სახელიც წლების ან თუნდაც საუკუნეების შემდეგ ყველას ეცოდინება. მეოცე 21 საუკუნეების გასაყარზე ცოცხალი ლეგენდის სტატუს გიახანჩელი იმსახურებს. ადამიანი, რომლის ნამუშევრებიც ისეთი ფილმების გასაფორმებლად გამოიყენეს, როგორებიცაა მიმინო, არ დაიდარდო, ქვევრი, შერეკილები, ამას გარდა არაერთი სპექტაკლი. სხვა თუ არაფერი, გამორიცხულია გიახანჩელის ყვითელი ფოთლები ერთხელ მაინც არ გქონდეთ მოსმენილი. შემოქმედება არაერთი ადამიანის შთაგონების წყარო გამხდარა. მათ შორის მოხვდნენ ლატვიელი ჯაზმენები ქსილემ ტრიო. ბიჭებმა მუსიკოსი რიგაში გაიცნეს. ხანჩელი მათი შემოქმედებით ისე მოიხიბლა, რომ თავის ნაწარმოებებზე ჯაზ ვერსიების შექმნის უფლება მისცა. წლების შემდეგ კი ისინი უკვე საქართველოს ეწვივნენ. რომ არის პროექტი, რაც ინდივიდუალურობით ნამდვილად გამოირჩევა და ეს არის განსხვავებული სხვა ფანჩელი, სადაც ბატონი გიას ყველასთვის ნაცნობი ენა და თეატრის მუსიკა გაჟღერებული იქნება აბსოლუტურად სხვა ინტერპრეტაციით. ჩრდილოეთ სამწარმოსა და მოწარმოებების გასაგებად ყველანაირ წადვართ უკვე დღევანდელისთვის და არც მე მგონია, რომ ძალიან მისი კარგად შეხვდებით. საკონცერტო დარბაზში ფონდი ავტოგრაფის ორგანიზებით პროექტის სხვა ხანჩელი პრეზენტაცია შედგა. ქსილემ ტრიო და მასთან ერთად მოპატიჟებული სხვა მუსიკოსები სრულიად განსხვავებულ ორიგინალურ ჯაზ ვერსიებს ასრულებდნენ. უსამზადებელი პერიოდი მართლა კარგი იყო. ერთი სული გოქს კონცერტი როდის დაიწყება? გიახანჩელს თბილისში შევხვდით. მშვენიერი საღამო გამოგვივიდა. მუსიკასა და ამ ღონისძიებაზე ბევრი ვისაუბრეთ. დღეს აქ არის, ასე რომ ისთვის ძალიან მნიშვნელოვანი კონცერტი. ძალიან ბედნიერი ვარ, დიდი პატივი ამ ღონისძიებაში მონაწილეობა. გიახანჩელის შემოქმედების ჯაზ ვერსიებს ჩვენ უკვე კონცერტის მეორე ნაწილში დაუკრავთ. კონცერტი ორი ნაწილისგან შედგებოდა. პირველში ქსილემ ტრიოს მოუსმინეთ, ხოლო მეორეში ქართველი და უცხოელი მუსიკოსების კოლაბორაციას. მათი შემოქმედების მთავარი ხაზი სწორედ ხანჩელის ნაწარმოებები გახლდათ. ბატონი გიას ნამუშევრების მოყვარულებისთვის კონცერტი სრულიად ავანტურისტული პროექტი, რისკიანი ნაბიჯი იყო. როდესაც ასეთ მუსიკას ეხები, ორგვარ შეფასებას უნდა ელოდო: ან ძალიან დიდ მოწონებას, ან სრულ უარყოფას. თუმცა დარბაზის რეაქციით თუ ვიმსჯელებთ, ექსპერიმენტმა გაამართლა. ხანჩელს არაფერი დააკლება, ქვადრონ ყველაფერი შეგიშავოს რა, ისეთ საოცარი კომპოზიტორია და ყველა ინტერვიუში აღნიშნავ, რომ არის ერთ-ერთი ჩემი მუსიკალური მამა რა, ასე ვთქვა. პირველ რიგში ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ბატონი გიას კონცერტზე ესწრები, იმდენსა და არაჩვეულებრივი საოცარი კომპოზიტორი. ძალიან საინტერესო იყო პირველი გამოფინება და ძალიან გულშემატკივრად ქართველებს გასაკუთრებით. კონცერტის ბოლოს სცენაზე თავად გია ყანჩელი ავიდა. მუსიკოსმა თვითონ მონაწილეს დიდი მადლობა გადაუხადა. მათთვის ალბათ ხალხის რეაქციაზე ბევრად მნიშვნელოვანი სწორედ ყანჩელის შეფასება გახლავთ. მოხარული ვარ, რომ ეს საღამო შეიძლება ითქვას, რომ ბედნიერიც აღარ, იმიტომ რომ
ჩემთვის ეს იყო მოულოდნელი. მე რეპეტიციასაც არ დავსწრები ვარ და პირდაპირ თხოვეს რომ მოსულიყავი კონცერტზე. რა ვიცი, ნამდვილი რეაქციით, რომელიც დარბაზში იყო, ალბათ რაღაც სიამოვნება მიიღეს მანამდე, რაც ჩემთვის არ მთავარი. და დიდი მადლობელი ვარ ყველასი, ვინც ეს მოიფიქრა და ვინც ეს გააკეთა. ორგანიზატორებმა სცენაზევე დააჯილდოეს კონცერტის ორი მონაწილე, გიორგი კიკნაძე და ბაბუნა შარიქაძე, რაც მთავარია ყოველ წელს კომპანია ბადაგონის ინიციატივით ყანჩელის რჩეულ მუსიკოსს ფულადი პრემია გადაეცემა. იდეის ავტორებმა წელს ჯილდო ორად გაყვეს და პროექტის ორ გმირზე გადაანაწილეს. თვითონ კონცერტზე ჩავარდა ძალიან მაგრად ისე როგორც შეგეშიც ნამდვილად არ ჩავდა ჩვენს შოუს ხალში და ყველას ძალიან ისმახარებს რომ ბატონგიას მოეწონათ საოცრებო ჩვენთვის ძალიან მოულოდნელი იყო ის რომ ბატონგიას არის პრემი არის ძალიან დახარებული ვარ პროექტმა სხვა ყანჩელი რამდენიმე საათს გასტანა. ფილარმონიის დარბაზი მისი მუსიკის თაყვანისმცემლებითა და პროვოკაციული პროექტით დაინტრიგებული ადამიანებით გადაირსო. კონტი ავტოგრაფის პირველმა მასშტაბურმა ღონისძიებამ გაამართლა. გია ყანჩელის ნამუშევრებმა მსმენელამდე სრულიად განსხვავებული ორიგინალური ფორმით მიაღწია.